ნახე ნახე. ღრმად ისუქე. ღრმად დაუჯერე. აი ეს. ჩემი გული შენ უნდა გოდეს. წავიდეთ. არც არავინ მოხვეწილი ვარ. აი ეს უკვე ინოს გავს. Извините, а вы говорите по-грузински? ორი ხვანჩკარა თუ შეიძლება? Нет. А зачем? А я дам вам совет. Учите английский. Вам будет легче общаться в других странах. Frankie, let's go. And at the end, they exchanged them for Shamil's son who was held captive by the Russian emperor. <laughs> But you know what's most interesting about that? Shamil's son got accustomed to St. Petersburg lifestyle so much that when he returned to his father, I mean to Chechnya, he felt so bad that he died soon afterwards. And all these Russians will never understand why no one in the world likes them. What are you talking about? That guy is astonished why no one speaks Russian to him here. They still look at Georgia as the part of their empire. They can't comprehend that this is an independent country. უნივერსიტეტი აქ თბილისში დავამთავრე. მერე ამერიკაში ვცხოვრობდი დედასთან ერთად ერთი 5 წელი და მახლა ჩამოვედი. ასე ვთქვათ, სამშობლოს დავუბრუნდი. ხო, ვიცი ინგლისური, კომპიუტერი, ვარ ძალიან მხიარული, კომუნიკაბელური, უდარდელი და აი აბსოლუტურად უკონფლიქტო ადამიანი. 5 წლის შემდეგ ნუ იმედია არ ვიქნები გასუქებული. ვიქნები უკვე შემდგარი, ეფექტური, მანქანიანი ქალი, აწყობილი პირადი ცხოვრებით და კარიერით. ნუ ეხლა თუ ძალიან შემიყვარდა ვიღაც, შეიძლება ცოლადაც გავყვე, არ გამოვრიცხავ. და ერთი პაწაწუნაც მყავდეს. ამერიკაში რას საქმიანობდით? ხან რას, ხან რას. რა ვიცი, როგორც ხდება ხოლმე. ისე ყველაზე დიდხანს კაფეში ვმუშაობდი მიმტანად. მაგრამ ერთხელ ერთმა კლიენტმა ისე მაგრად მომიშალა ნერვები. არ გინდა შენ ეს ბიფშტექსი მეთქი, ვუთხარი ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, მაგრამ განა გაიგო. ხო და მის თვალწინ მოვისროლე. ეს ამერიკელები კიდე ხო იცით, კლიენტის მხარეს არიან, ხო და აიღეს და გამომიშვეს. აი რა და ტყუილებს მართლა ვერ ვიტან. ვცდილობ რომ არავინ არასოდეს არსად არ მოვატყუო. უი მართლა მკერავთან იყავი? ვიყავი. მერე? პიჯაკი სამ დღეში იქნებაო. ჭკუაზე არ ვარ ისე მიხარია. შენ ეხლა სულ ესე უნდა იღატაო ქორწილამდე? არა კაცო, ეს ბოლოა. მე მინდა რომ ორი მეჯვარე მყავდეს. ანუ მეც ორი უნდა მყავდეს? მე მგონი ხო. რა კი ვნახავ ვინმეს. ოღონდ გეხვეწები რა. ვინმე ისეთი წამოიყვანე რომ მერე ბავშვიც მოვანათლინოთ. ანუ ხო ხვდები, კაი ტიპი რო იყოს. ბავშვი? ხო. ოდესმე ხო გვინდა შვილიც. მე ლიკო რა ცოტა ხანი ამ ამას ვუთქი რა. მე ამას სუნთქული არ ხარ? ძალიან მძიმედ ვარ. <laughs> შეგირიგდები რა, პროსტო დავინახო რომ რაღაც შეიცვალა. აუ, დეგენერატია ეგ ბიჭი რა. აი, ბავშვები.